ბები, სადაური ლიმონია? სამეგრელო. სამეგრელო, რას ლაპარაკობ, კაცო, ნახე რა მაგარი ლიმონია. აბა რა, ბები, აქ მუშაობ ხოლმე შენ? აქ მუშაობ ხოლმე? აქ არა, ხანი ხარ, ხანი ხარ. უფრო მაინც აქ ხარ თუ სად ხარ უფრო რო ვიცოდი აცი? ა? სად ხარ ხოლმე უფრო, სად მუშაობ ხოლმე? რა ვიცი ახლა როცა ხან ვერ გამოვდივარ, როცა ახლა გამოვდივარ. გაიხარე, ბები, ძალიან ტკბილი ხარ მართლა რა. მე კიდე მოვალ, მერე კიდე წავიღებ. მე ძალიან მიყვარს ლიმონი. ლიმონი, ეგ მოსაქცენია. თან ქართული ლიმონია, ხო? მაგეთ წყალში შეურია ხოლმე. წყალში. ჩაიში. ჩაიში და წყალში. დალიე. მთელ ორგანიზმს გაგიწმინდა. გაიხარე, ბებია, შენ გენაცვალე. სად მოკრიფეთ ეს ბებო? ვენახი ბაცი, ვენახში. ვენახში. და რამდენი წლის ხართ? 93 მე-13. ვაიმე რა საყვარელი ხართ. რა გქვიათ? თამარა. თამარა. გვარი? ბაკაშვილი. სად ცხოვრობთ? საქობოვში. და აი ამას კრეფავთ თქვენ თვითონ კრეფთ. გიждები. ეს ჭინჭარია ხო ბებო? კი, კარგი ჭინჭარია. ეს ფხალი. ვენახში მოკრეფული. ფხალი. ბალბაცა მაქვს ბებო. აბა რა ძალიან საყვარელი ხარ ბებო. მე სულ აქ დავდივარ ხოლმე ბაზარში. ბოდბისხევის ბაზარში. თქვენ ყოველ კვირა ხართ? ხო, რაღა, იშვიათი არის, რომ გამოდივარ რა ვქნა. ცოტა რაღაცა ორი კაპიკა გავაკეთებ რა უკვე შვილო. ხო, ყიდულობენ? ესე რა. ხო, შვილო, დღეს კარგად გავყიდეთ. გაყიდეთ, ხო, რა კარგია. ძალიან მიყვარს ჭინჭარი. ბავშვობაში დავდიოდით საკრეფად ჭინჭრის. მოგცემ შვილო, წაიღე მოხარში. რა საყვარელი ხარ. ისი არ მინდა, რაც მინდა ისე. წაიღე, მე მოგენაცვალო რა. ბებო გენაცვალოს. მე გენაცვალოს ბაბო. რა საყვარელია. რას აკეთებთ ბებო? არაფერს შვილო. სახლში ვარ. სახლში ხარ? მოდი ბებო ჩაგიყარო. ოიმე. მო. აქ შვილო. აბა მიხარი? ანუ ამა ეს უნდა მაჩუქოთ? უნდა მაჩუქო? აიღე. აიღე, ვაიმე ღმერთო. ესეთი ადამიანები კიდე არსებობენ. არა ბებო, არ მინდა, რას ამბობ? არსებობენ შვილო ქვეყანა ეგრეა. რაც კაცი მამალოებს რო ყიდის არსებობ. დღეს არ იყო. დღეს კაცი მამალოებს რო ყიდის დღეს არ იყო? გენაცვალო ბაბა. ნახე, ნახე. მაპატია ბებო ჩამოქიდა. ეს უნდა.